ჩვენი ეროვნული პროტოკოლის შესაბამისად ჩვენ განსხვავებული პროტოკოლი გვაქვს ევროპული განსხვავდება ამერიკულისაგან. ამერიკული პროტოკოლი თვლის რომ 5 წლამდე ასაკში ანტიბიოტიკო თერაპია პირველივე დღიდან აუცილებელი არ არის და შეიძლება დაველოდოთ განვითარებას სიმპტომების. ევროპული პროტოკოლი, მათ შორის ქართული პროტოკოლი პირდაპირ მიუთითებსო დიახ, თუ თქვენ დაგიდგინათ ფილტვების ანთება, ანტიბიოტიკი უნდა დაიწყოთ მაშინ. შესაბამისად, პასუხი არის რომ დიახ, ანტიბიოტიკო თერაპია აუცილებელია ფილტვების ანთების დროს.